გამარჯობა ჩემო მაყურებლებო, მე ვარ გიო გეიმერი და დღეს ვითამაშებ ჩემს არხზე ახალ გამოსულ თამაშს, რომელსაც ქვია Need for Speed No Limits. არ გეგონოთ რომ ეს ჩავანაცვლე Most Wanted-ი და Most Wanted-ების იქნება უცნებად. ანუ ახლა აქ შეგვიძლია მავიყიდოთ მანქანები, მიმოქმედება გექნება. უკვე თამაში დავიწყე მე-4 ლეველზე სავეთი მარტივად ძალიან ერთ დღეში. ფულიც გვაქვს. აი ეს არის ჩემი მანქანები, რაც უკვე მე მყავს, აგერ BMW M3 მყავს. ლასტის საყვარელი ესენც. რაღაც დონეზე გახსნილი მაქვს, მალე ბოლომდე გადმოცემენ და მოდი ახლა შევიდეთ. ერთი ვიგონ ყავთ. აქ შეგვიძლია ყველა რაღაც დროის განმავლობაში გვაძლევს ყუთებს, რომლის გახსნაც შეგვიძლია. აი 7000 ფუნტს ერთი ყუთი გერს 5000. ეს აი ოქროს ყუთი უფრო შეგვიძლია მანქანები ამოიგოთ რაღაც. აი ძალიან კარგი იქნება თუ მომცემს აი ამას. იმიტომაც ეს მჭირდება, რადგან მე მას ჩემს მანქანას გავუკეთო. ფუფერების დაგზელებები და ასე შემდეგ. და მოვიდა, მოგვიდა ჩვეულებრივი რაღაც ნაწილი, რომლის დაყენებაც შეგვიძლია, და ესე იგი გჭირდებოდა. აქ შეგვიძლია თუცებ შეიძლება ფული უნდა გქონდეს, საერთოდ. შეიძლება უცებ რაღაც შემოვარდეს ნაწილმა, აი 12000 საგროვა კი მინდა. რომ ეს ნაწილი ჩავაყენო, ძალიან უმატებს მჭირდება. აი აქ შეგვიძლია დიდოთ. აქ შეგვიძლია გავიდეთ დოჯით. პარემ გავალთ თუ მაქვს ინდენს ჩქარე. აჰა, ერთიც გავიდეთ აგერ ჩვენი Dodge City-erit. 65 წქენი ძალა აქვს. ძალიან კარგად დის სხვათა შორის. ძალიან ჩქარა დადის კარგად. დრიფტავს ასე და ასე შემდეგ. გირჩევთ გადმოწეროთ ეს თამაში. არ ვიცი. გაჩნა საიდან გადმოიწერთ. მე გადმოვიწერე რაღაც თანხა გადავიხადეთ $10-ამდე. Play market-ში. ვრავი, შეიძლება იპოვოთ მობოგენი ეზე ან საერთოდ მობოგენიდან შეხეთად ვიწერ. თუ სხვაგან ვერ ვიშო. იმიტომ მობოგენი ესე იყო. საერთოდ მობოგენი არის ძალიან დავირუსებული იმენა ტელეფონს მოგიკლავთ. იმიტომ გირჩევნიათ გადმოწეროთ სხვადასხვა იმიდან. გადაიხადოთ სად ტელეფონო დავირუსოთ და გააფუჭოთ. და გადაიხადოთ ცოტა თანხა. ესე ჩვენი დოჯი. ეს ჩემი არ არის, უბრალოდ რატომ კაც მომცეს, გადმომცეს. რამდენს ლაპარაკობთ რა. დავაი და მანებით. და მანები ხო? ნუ თონეზე რომ პერფექტა და სტარტვა მოგცეს. ა, ძალიან კარგი. ეს ხო. დავანიტროვოთ. აქ მთავარია აი ნიტროებზე გადავიაროთ, რომელიც გვივსებს ნიტროს. აჰა, აი, ნახე დრამატული ხტავს. 320 კილომეტრ დრიფტის მაგ. მენა გიჟურია. თან დანიტროვებული. 376 დავაფიქსირე. მიდი. მეგობრებო, დაგიბრუნდით. შევიდეთ აი აქ. ეს არის ჩემი საუკეთესო BMW, რომელიც ძალიან მომწონს. აუ, შავფერში დაგძელებები ჯერ გახსნილი არ მაქვს, რომ რაღაცები ვირბოლონთა. მიყენია BBC-ის დისკებზე, ესეთი ოქროსფერში უკან. კიდე რა მოს. ეს არის ჩემი მანქანები. ეს ოს Volkswagen-ი უნდა უცებ შევაგდე რაღაც ნაკლი. უცებ დავაენე. აი ესენი გასახსნელი არ გვინდა. ამაზე ცოტა დაგძელება რაღაც გახსნილი მაქვს დაენებული. დისკებს მიენია, სპოილერი არ მიენია, მიენია წინ სახაერო, უკან ბუფერი, გრუჩიტელი და დიდად სპორტული ეს არ არის, არც ვიენებ ხშირად. არ გამყავს კრიხანი, არც გამიყვანია. შემდეგ იმყავს ახალგაზრდილი Mazda RX-7. კარგი მანქანა, თითქმის არაფერი არ მოგთანებული, უკვე 310 წქენი ძალა აქვს. დრიფტისთვის გამოგადგება, თუმცა კარგად დრიფტავს, კარგი დაგრძელებები აქვს, მაგრამ ჯერ გახსნილი არ მაქვს სამწუხაროდ.
იქნება აუცილებლად ტუნინგებ გადავიგებ დავხსნი და მე ერთად თქვენთან ერთად დავატუნინგებ. იქნება კიდე ასეთი გაკვეთილები და გათვალიერებები თუ რა შევამატებ შეიძლება ვიდეოს გარეთ ან ესე. შევიდეთ, ესაა ჩემი Toyota 86. ძალიან კარგ ტუნინგზე მყავს და გძლებები მიყენია. დრიფტისთვის საუკეთესო დისკები წინ კაბოძე საჰაერო, ზევიდან საჰაერო. უკან ნახეთ რა მაგარი ის მიყენია გურჩიტელები და მიყენია სპოილერი. გამოვიდეთ. შემდეგი მყავს Ford Fiesta. რომელზეც აი რაღაც დაგრძელებს გავხსნა უფრო დიდ ფუფერებს რაღაცებს დავაენებ. მიყენია დაგრძელება ცოტათი, გრუჩიტელი შევცვალე, სპოილერის დავაენე აქ. ეს აქ ზევით დავაენე ესენი, აი ეს. აქ წინ საჰაერო დავაენე, კაპოტზე ჭრილები გავაკეთე, დისკები მიყენია BBC-ს. ისეთი ასე იშვიათად არ გამყავს, რაღაც რბოლებისთვის ვიენებ, იშვიათად ისიც. შემდეგი როგორც იცით, ისეთ რა განახოთ მინდა. ჩემი დოჯი, რომელიც არის ძალიან დიდი, ყველაზე დიდი სიჩქარე, აი ამ მანქანას აქვს მიყენია დაგრძელება რამე არა, იმიტომ ვერ ვაენებ. შავი დისკები, მატოვი, წითელი და რა ვიცი, ძალიან მაგარია. როგორც აღანახეთ, ვიდრიფტავე. შვენი ვრათადის. შემდეგი კი არის ყველაზე მაგარი მანქანა და ყველაზე სტრაფი ჩემ გარაჟში, დოჯის მიერ. ეს არის Subaru. პირველი მომცა ეს მანქანა, ამიტომ ყველაზე მეტი დაგრძელება და სიჩქარე, ამიტომაც ამას მიყენია. აი ცოტა ინტერნეტს გაუჭირდა, სერვერს გადატვირთვაო. სანამ გადატვირთავს, მალე გადატვირთავს. გთხოვთ, გამოიწეროთ არხი თუ ჯერ გამოწერილი არ გაქვთ. და მეხმარეთ რა განვითარებაში და ასე შემდეგ. კიდევ გთხოვთ გადახვიდეთ ჩემი მეგობარი Sport HD1-ის არხზე. ლინკს დავტოვებ აღწერაში. კაროჩე, ეს არის ის ნიდახასი ტურთება. Subaru ყავს სადრიფტოდ ძალიან მაგარ ვიდზე. კარგი მეგობრებო, დღეისთვის სულეს იყო. იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, რა მომთხოვა. არ ვიცი, იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო და ლაიქებთ არხს, გამოიწერთ და დამეტოვეთ ვიდეოს ქვევით კომენტარებს. აბა თქვენი ცივილიზაცია, ბანდიტებო. გამოვთოთ ვიდეომ.